შეერთებული შტატები ტონს კიდევ უფრო ამკაცრებს. საქართველოს ტრაექტორია ძალიან გვაწუხებს. ბოლო დროს განხორციელებული ანტიდემოკრატიული ქმედებები, სამოქალაქო საზოგადოების შევიწროება და გამოხატვისა და შეკრების თავისუფლების სივრცის შემცირება ჩვენთვის შემაშფოთებელია. ამის შესახებ განცხადებას შეერთებული შტატების ეროვნული უშიშროების საბჭოს ევროპის მიმართულების უფროსი დირექტორი აკეთებს. ამერიკის ხმასთან ინტერვიუში მაიკლ კარპენტერი ივანიშვილის გუნდის ბოლოდროინდელ ქმედებებს ანტიდემოკრატიულად დაფასებს და ღიად ამბობს, რომ საგარეო კურსის ცვლილება და მართველი პარტიის მიერ სამოქალაქო საზოგადოების შევიწროება უპასუხოდ არ დარჩება. ის ასევე ხაზს უსვამს ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელობას და ამბობს, რომ ამერიკა ახლოდან დააკვირდება კენჭისყრის პროცესს. პარტნიორების კრიტიკულ გზავნილს ადგილობრივ დონეზე ქართულ ოცნებაში არ აფასებენ, ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ განცხადებები ადეკვატური ხისტი და მკაფიოა. საქართველოს ტრაექტორია ძალიან გვაწუხებს. ბოლო დროს განხორციელებული ანტიდემოკრატიული ქმედებები, სამოქალაქო საზოგადოების შევიწროება და გამოხატვისა და შეკრების თავისუფლების სივრცის შემცირება ჩვენთვის შემაშფოთებელია. ამ ტრაექტორიას უკვე საკმაო ხანია ვხედავთ და უცხოეთის აგენტების კანონი ამის ერთ-ერთი გამოვლინებაა. გულწრფელად რო ვთქვათ, მართველი პარტიისგან მომავალი განცხადებებიც შეშფოთების საგანია. ასე რომ ჩვენ მოქმედება დავიწყეთ. შევაჩერეთ $95 მილიონი დახმარება, რომელსაც ჩვეულებრივ ვუწევთ ხოლმე საქართველოს მთავრობას. გავატარეთ შეზღუდვის პოლიტიკა ქართული ოცნების ჩინოვნიკების, სამართალდამცავების, კერძო მოქალაქეების, პარლამენტის წევრების მიმართ, რომლებიც თანამონაწილენი არიან იმ ქმედებებისა, რომლებიც არღვევენ დემოკრატიულ ნორმებს საქართველოში. ჩვენ გავაგრძელებთ გზების ძიებას, რათა შესაბამის პირებს პასუხი გავაგებინოთ იმაზე, რაც მოხდა. იმის თქმა, რომ ეს მოვლენები შემაშფოთებელია, საკმარისი არაა. საქართველოს კურსში ძალიან ბევრი რამ გვაშფოთებს. სანქციების შესახებ წინასწარ არ ვაცხადებთ, მაგრამ ვეცდებით ადამიანებზე პასუხისმგებლობის დაკისრებას კორუფციისთვის, ანტიდემოკრატიული ქმედებებისთვის, სამოქალაქო საზოგადოების შევიწროებისთვის და ძალაუფლების ბოროტად გამოყენებისთვის. ჩვენ გვაქვს საჭირო ინსტრუმენტები, რათა შესაბამისად მოვიქცეთ როგორც საქართველოს კონტექსტში, ისე გლობალურადაც. გავაგრძელებთ შესაბამისი ნაბიჯების გადადგმას, როდესაც ეს აუცილებელი იქნება. ამერიკის შეერთებული შტატებს არაფერი განსხვავებული არ უთქვამს. შედარებით ეს განცხადება უფრო მკაფიო, გასაგები და ჩემი აზრით ცოტა ხისტიც კი იყო, ანუ ამერიკისთვის შეუსაბამოდ ხისტი, მაგრამ სწორი. რაც დამაიმედებელი იყო არის ის, რომ არჩევნებს დავაკვირდებით ძალიან კარგადო და ასევე ამჯერად რაღაცა მაღალ დონეზე ძალიან მკაფიოდ განაცხადეს, რომ საქართველოს მთავრობა ქართველი ხალხის არჩევანს და ქართული სახელმწიფოს კურს ცვლის, რაც ჩვენ გვაშფოთებსო. ცოტა დაგვიანებული, მაგრამ ჩემი აზრით სწორი რეაქციაა. როდესაც ამ ტიპის არათუ ჩავარდნა გაქვს საგარეო პოლიტიკის წარმოებაში, არამედ აბსოლუტურად ხელოვნურად, მიზანმიმართულად, გარკვეულწილად ცდილობ, რომ იყო შექმნა სერიოზული დაბრკოლებები, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად მიუღებელია. ეს ძალიან კარგად ესმის ჩვენს პარტნიორებს და მათი მკაცრი განცხადებები სწორედ აქედან გამომდინარეობს. მთავარი და მნიშვნელოვანი ნიშნული ამ შემთხვევაში, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, არის არჩევნები და ამ არჩევნებზე ჩვენ ძალიან მარტივად უნდა ვთქვათ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, ან ნათელი და პროგრესული ევროპული მომავალი, ან უბრალოდ ის, ისე რომ ვთქვათ, საგარეო პოლიტიკა, რომელსაც ამ შემთხვევაში პარალელურ რეჟიმში ქართული ოცნება ახორციელებს, ეს არის რუსეთთან განსაკუთრებული დაახლოება.